აი მანქანა ჩემთან ჩადი და მე მაღაზიაში გააკეთე. ამდე ის რა გავუკეთე. სივაძე. მოდი და წაიგე ერთად თუ ყველა შენი ნომინაციები. დავასვათ. ლაშა. მოდი. ორი. კითელი დიპლომი და შე. ხო, რა ვქნა, სამი ნომინაცია არის მარტო შენი ბატონო ატლანდა. აი სამივე ეგრეა. ესე იგი, წლის საუკეთესო თავდასხმელი. გადაეცა ახალჯევაძე. წლის საუკეთესო მოთამაშე. გადაეცა მასალ ცივაძე. შენ გარდა არავინ არ დადიოდა აი ფორუმში. დაიღო ამის გარდა არავინ არ დადიოდა ფორუმში. დავა ესა. ასლა. ნომინაცია. წლის კრეატიული ადამიანი. კრეატივნენ რამე. ლაშა ნარსია. ესე იგი, თქვენ ჩაწყობილი გაქვთ, ხო, ცივაძე და ესა, ნარსია. მე არ შევხებულა ამას წვეჩი რომ. კაპიტანი ლაშა ორჯერ გადაგაჭიდოებ, ენა, რა ვქნა ბატონო, გავივერდუნებ. კაცი, მომავალზე. რომელიმე თქვენთაგანი უნდა იყოს. ეხა მინდა აი შეჭი ჩვენი მეგობრები მაკლია თვალში სადა ოდისელის ლოჯისტიკას და იმას რო ასწავლი რო შევიდნენ და ხმარ რეცკული სადა რეცკული არ არის აღარ არსებო უბრალოდ ეს ვერ მოახერხეს ამას მოკლედ ბატონი ლაშა უახლოეს დღეებში ნომინაციაში ფედერაციის ძიმი არტილერია ოდისევი თორნიკე და ალექსანდრე გოგინაშვილის გადაეცემა ესა აგდე მაი ზალატიე რუჩკი რა ხდება ვინ? ო არ არის მაი ზალატიე რუჩკი გზე სამჯერდამირე გამყირაში ხომოდი ხარო ვერ წამოვიდა მაგრამ სამაგიეროდ შენ ოქროს ხელებს ემილს გადაეცემა ეს აი ეს არ იყო იმაში აი ეს ნომინაცია ხარ რომ მეკიდა რა ვიკითხო ამში არ იყო იმაში რა რა ქვია იმაში ფორუმზე იმიტომ ეს არის მე ჩემი აღმოჩენა რა წლის საუკეთესო აღმოჩენა ლეიტენანტი ციკო ვერიგიკი ლეიტენანტი ციკო ბატონო გიორგი ილოცავ წლის ესე იგი არა აღმოჩენა და ნაბიჯი აღმოჩენა მე შეიკრიტეო ელა დიპლომა სერიოზე აი დავიწყე რომიე ხარიხალი დარჩა და დავამთავრებ რა მოკლედ სულ ორი დიპლომი დარჩა და ერთ-ერთი არის იმ პიროვნების რომელმაც ძალიან ბევრი რამე გააკეთა საქართველოს აისოქის ფედერაციისთვის ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ეს დიპლომი ეკუთვნის ბატონ გიორგი კაპანაძეს საქართველოს აისოქის ფედერაციის პრეზიდენტს პირადად მე მინდა გადავწყვე ბატონო გიორგი ნომინაცია რა არის ნომინაცია ნომინაცია არის ფედერაციის იმედი და ბოლო დიპლომი ეს გულზე რო გავიკეთო ასე უფრო კაი არ არის კარგად გამარხავდა ბოლო ნომინაცია არის 2009 წლის ფედერაციის საუკეთესო უცხოელი მოთამაშე ჩვენ ერთი კაცი ყავდა რომელიც 5 თვე ითამაშა რომელიც თურქია და რომელიც საქართველოში ცხოვრობს და ფედერაცია გადასცემს როგორც საუკეთესო უცხოელ მოთამაშეს დიპლომს მე გადავწევ მას პირადად ვინაიდან დღეს აქ არ იმყოფება მოკლედ სულ ეს არის